ზუდუ ბანდა. დღეს ვიღებთ GTA 5 DMG-სთან ერთად. მოკლედ, დღეს მე და დათუნა ცოტა ნოსტალგიებით ვართ Runners vs ზენტორნოს ვითამაშებთ და იმედი გვაქვს რომ მოგეწონებათ და ძველ დროს გაგახსენებთ. დათუნა დარეზე და დავაი ბრატ. სამამდე ხო? კი, ბრატ, კი. ხო, უცებ მოვუგებ, უცებ, ხო? როგორ წავუთ? გათა, პირველი მე გარბი ვარ. კაროჩე, 1-0, ჩათვალე 1-0, რა ესე დავიწყოთ, კაი? ნახოთ, ბრატ. კაი, რომელი ავიღო? აი ეს მინდა. წითელი აიღე, წითელი, ბრატ. წითელი არ მოუსება, ჩემო ძაო. თან არ ნიშნები არ. თეთრი. თეთრი, ოპა. დავაი გამო. ხახო, ვიდეოს დაალაიქება, არხის გამოწერა და ზარს გააქტივება არ დაგავიწყდეთ. მოდი, ბრატ. მოდი, ბრატ. აა! ვა, მეთქი გადავარდი. კაი. ვა, მე გადავარდი. აი! ხახო, ანუ რა ენა მაგ დაამუღა, მე ჩათვალე 1-0-ით ხო და ეგრევე გადახდა. ანუ نيكოლოს და დებილურად გადავარდი, იცი? დაიწყო მეორე რაუნდი. არ გინდა გაჩენ. გაჩენ. შენ თუ ფლეარ გაენთარ მიგაგდო ეხა ნახე. ვაიმე, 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 რა სიძახი, კაი. ოხ რა, მოდი ბეჭო. განისტყვიები, დავაი. დავაი. მოდი. გარბენი გააკეთა, უი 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 უი, რასახი, რასახი, როგორ. აუ, შენ დრიფტი კაცი ხარ. კი, კი, კი. მაგიაკა. გამოდი, არ მე გელოდები, მე ხა ისე ცუდად ჩავარდი, ბრატ. შენ შემკვდარი ხარ აქ. ვაიმე. გაჩინი ვიდეო. ხონი ვერ აიქრა მანქანამ. მე უკვე იქავარ, რა ქვია, ტანკებთან. ტოპორჩი, ტოპორჩი. აა, გადახტი, გადახტი. მე არ ვარ ეს გასწორდა ეს. ეს უბრალოდ მანქანა. კი, ძმა, ავტოპილოტია, ძმა, თავისი დადის. აა, ეგ ჩემი ხრიკია, ბრატ. ეგ ჩემი მოგონი, რა სიძახი. ხა, მოწონზე. გამიშ მე ძმა მიმენა მაწონზე მართლა. ტიპა ჩემი ისინი დაამუღა, ხო არ გადაო. აბა რა. გადაჩა. მან განაორა იყო დაგერხევა. ავიღე. აი ეგრე. მოდი ახლა. მე ჩაქავარ ჩემო ძმაო. კაი, აბა ვინ პირველი ავა, დავაი. დაი წარავი, ეხა ნახე შეიძლება. მე სწიცავარ. ვინმე? ეხა ნახე. ოიმე, ბრატ. ვერა, ვერიზო. ეხა ნახე. ეხა ნახე. ეხა ნახე. ეხა ნახე რა უკნა. ე. ოუ! ჩემთანაა გამოგებული დამპალდა. ეხა შენ უნდა გადმოხვიდე მანქანიდან და მგონი რომ ვიცი. არა! ოიმე, არა! შეხდი? ოიმე, გადმოვარდი მანქანიდან. მოლე დაჭიქი. რა სიძახი. ოიმე, არ ჭირდება, ბრატ. ვა, რა სიძახი. კაი, მოიცა ეხა მიყურე. გასწორდი ძმა, მანქანას ვერ მოსწორებ. ნიკა ერთი მანქანა მიდა. ვერ გამისწორე რა. აი, გაფეთდება ეხა, გამოიწიე ცეცხლიას. ცეცხლიას და მოდი აქ. კაი ძმა, მოდი. ჩემი მოდი. ვა. მოდი ბიჭო. ხო, ეგრე ხო? ეგრე ხო? გაჩდი. აუე. გაჩდი ბიჭო. ეხა. მოდი აბა. აუ ძმა. მოდი. გაჩდი ბიჭო. ვა, რა სტა. მორწა მეჩხუბე, მოდი. აი, აგააკეთე. სახეზე დაგიბუქსავი, ბრატ. კაი, 1-1 ბაზარი არა. რანაირად მე ეგრე გამიყირა. იცი რა მოხდა? ხო შევხტი რა და გადმოსვარსო, დავაჭირე, ორივე ერთად გადავარდით. ხო და მაგანიოს ხარ. მაგან ძემო და დამაფრინდა და არ მოვკვდი. ა, დაჟე, ანუ მაგ ანუ მანქანიდან გადმოხვედი და ზემოდან ჩავარდი და არ მოკვდი და მე მანქანას. კაი ძმა. ხახო, ვიდეო დაალაიქეთ. აი, TMG შეახსენე ხა რას. მეგობრებო, ვიდეო მე დაალაიქოთ ხა, რა თუნდა მაგას ბევრი ლაპარაკი. ხაგან აქ ჩავარდი, ბრატ. წარმოიდგინე. მე კიდე ჩავარდი. ო, მეთქი გავაჩერებს ხო და. კარგია, კარგია, დრო მომეცა. ბიჭო, გავაჩერე მე მანქანას. Let's go. აუ, ეს ძმა მე რო გიშვე. ეგ მივალეგრევე, მაცადე. სანამ შენ იქ მიყვალ, მე უკვე მიგასწორ ტანკებზე. რა სიძახი.
ვაი მე დემა დამარტყა. ამასულა. ანუ ეგ ამასულა. აუ ხარ ამ მიიყირავდეს მანქანა ძმა, თორე გავგიჟდები. ხო მე მოგიწოს ფეხი თამოსო და სანამ ხო ხვავიღე ტანკი და გაგარტყი. აი ძმა. თოთ ხარ ძმა? აბა აგერა ვარ, მოდი. მე გავედი უკვე ბოლოში ვარ, ბრატ. მოდი. აი ხა ვიღარ გახარ. Hey, მავედი, ბაბა, გერავარ, მოდი. ცოტათი გადავჩი, ოდნავ. გადავჩი. მოდი აქ. ეს 2-2 ხალხო. და გადამწყვეტი რაუნდი დარჩა. გადამწყვეტი რაუნდი და რომელსაც მე მოვიგებ, ხო? მანქანით მე ვარ. ოპა. გიოცავ დათუნა წააგე. აი, გაჩნდი ვიდეო. კაი, აბა კაროჩე მოგიგე რა, თუ გინდა აღარ ვითამაშოთ. თუ გინდა, ხა? დავი მოვრჩეთ, თუ გინდა. წავედით. მაცადები ჯოი ხა. აქ ჩავატარო მას ე. ე. ხოდო? ე, ეგრე არ მოსულა. ეგრე არ მოსულა, ბიჭო. ოკეი, წავედი ტანკი ავიღო. ვაღ მაგან არ აიღო. მომზეო. არა. აუ მანქანა აიღე ხა. მალე. დათუნა მანქანით არ მოხვიდე. ეგ არის ბრატ, მე გადავედი. ოჩახ, მე საფავარ. აქ ბენზინის კანისტრები რატოდეს? დავა, შენ თუ მე ტანკით მომკლავ, რავი, აი, საღოლ შენ რა, აი, ტანკით თუ მომკლავ, აი, გიჟი ხარ რა. დავა, ტანკით უნდა მომკლა. ხახო რა გააკეთა ეს? ეს რა გამიკეთა? ანუ ტანკით. კი. ვაიმე, მოვიდა ძმა. ხო და ტანკი თუ მოკლავ რა ვისაბულ თქო. არ შემოხვიდე. ოკეი. ჩავარდი ბიჭო. შემოსული ვიყავი და გადავარდი. ტიპი ბოლომდე გამოუშვი და თვითონ მოკვდა. აი შემოწმავ. კაიებრებო, ხეიშის ეს იყო, არ დაგავიწყოთ ვიდეოს. დაალაიქება არხის გამოწერავს არის, აქტიურება და ჩოგჯო გუთხარი ხა ხა შენს სამა. ხალხო, არხი დაალაიქეთ, ვიდეო გამოიწერეთ და ზარის გადააქტიურეთ. ბოკლეთ. ბაბაი. ზარზეც გადმორეკეთ.